Ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი ხვალ ოფიციალურად დაარსდება. Პარტიის ყრილობა ფილარმონიაში გაიმართება. Პოლიტიკური სუბიექტი აქტიურ საარჩევნო კამპანიას უახლეს მომავალში დაიწყებს. Როგორც ახალ პოლიტიკურ ცენტრში აცხადებენ ჯერჯერობით, უცნობია ვინ დასახელდებიან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებად. ხვალ თბილისში ფილარმონიის დარბაზში დაფუძნდება ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. იმერეთის 350 კაციანი წარმომადგენლობა გვეყოლება და პარტიის დაფუძნების შემდეგ უკვე ჩვენ ვისაუბრებთ იმ დეტალებზე და ჩვენს გეგმებზე, რომელსაც პარტია გეგმავს საარჩევნო პერიოდში და არჩევნებში. 16-ის შემდეგ დეტალურად, არა მარტო ქუთაისში, არამედ მთელი იმერეთის მასშტაბით ჩვენ გვეცოდინება ამ ადამიანების და პარტიის ხელმძღვანელებისა და ასევე მაჟორიტარების ვინაობა.